ჩაესვა ძილბურანიდან გამორკვეულ შაქრო კარმელს. ხელი საბნის ქვეშ შეაცურა და ყვერები მოიფხანა. მერე სირიც მოისინჯა. ქვასავით გამაგრებოდა. ძილში დაგროვებული ენერგიით დატენილი ის უკვე ამდგარიყო. სიზმრის ლატენტიური მოქმედება, როგორც რომ იტყვის პროფესორი ფრეიდი, და კიდევ ფიზიოლოგიური წვენთა შერევა და ურთიერთქმედება ძილის დროს. აი რა ახდენს გაღვიძებისას ხოლმე ამ ეროტიულის ენერგიის გენერირებას. გაიყვანე და გაარკვიე. გაიფიქრა შაქრომ და გაიზმორა. ვინ მიმბრძანდება გაარკვიეთ. გაარკვიეთ ვინ არის და რა უნდა. გაარკვიეთ. გაიყვანეთ გარეთ. გაიყვანეთ გარეთ. კარგი ქართველი წერტი ზურა თალუნიძის მარგინალიზაციას. ეს არის ზურა. გაიყვანეთ გარეთ.